მიხეილ სააკაშვილი ეუთოს აკრიტიკებს, როდესაც ეუთოს საარჩევნო დარღვევებზე საუბრობს, ის ამით საკუთარი არსებობის გამართლებას ცდილობს, აცხადებს საქართველოს პრეზიდენტი. ინტერვიუს სააკაშვილმა საფრანგეთში ვიზიტისას ერთ-ერთ ფრანგულ ჟურნალს მისცა. ჟურნალისტი საქართველო-ირანის ურთიერთობითაც ინტერესდება იმ დროს, როდესაც მსოფლიოს წამყვანი ქვეყნები ირანისთვის სანქციების დაწესებას ფიქრობს, რატომ ცდილობს საქართველო აჰმადინეჯადთან ურთიერთობის განსაკუთრებით დაახლოებას. მიხეილ სააკაშვილის პასუხები და ქართველ ექსპერტების შეფასებები ჩვენს რეპორტაჟში. ეუთო დრამატიზირებას ახდენს. მან საკუთარი არსებობა უნდა გაამართლოს. თუ კი ის დარღვევებს არ ამხელს, აზრს დაკარგავს. ჩვეულებრივ ეუთოს ადგილობრივი არჩევნების მონიტორინგისთვის არ იწვევენ. მაგრამ ჩვენ ეს გავაკეთეთ, რადგან მიგვაჩნია, რომ იმის მიუხედავად, რომ ზოგჯერ ის სიტუაციას აბუქებს, მაინც ძალიან სასარგებლოა. ასეთი პასუხი მიხეილ სააკაშვილისგან ფრანგმა ჟურნალისტმა მიიღო. კითხვა მან ეუთოს დამკვირვებლების მიერ არჩევნებზე გამოვლენილ დარღვევებზე დასვა. ფრაგმენტი ეუთოს დასკვნიდან. 30 მაისის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ეუთოსა და ევროპის საბჭოს წინაშე აღებული ვალდებულებების შესრულების მხრივ აშკარა პროგრესი აღინიშნება. თუმცა მნიშვნელოვან ხარვეზებს შორის რჩება კანონმდებლობაში არსებული ნაკლოვანებები, მისი განხორციელება, არათანაბარი წინასაარჩევნო პირობები და არჩევნების დღეს დაფიქსირებული გაყალბების იზოლირებული შემთხვევები. ხელისუფლებამ და საარჩევნო ადმინისტრაციამ აშკარად ძალისხმევა გაწია ამ პრობლემების გადაწყვეტისთვის. თუმცა საზოგადოებრივი ნდობის დაბალი ხარისხი მაინც შენარჩუნდა. პრეზიდენტის შეფასება აი ამ ნაწილში ადეკვატურია, რასაკვირველია. თუ ფუნქცია დაკარგული აქვს, თუ გაზვიადება იცის, მაშინ რატო ვიწევთ? ეუთოს მისამართით გაკეთებულ შეფასებას სხვადასხვაგვარად აფასებენ საქართველოში. სოსოცინცაძე ამბობს, რომ ეუთოს დამკვირვებლები არასოდეს ხიბლავდა. რამა საყვარელიძე კი ფიქრობს, რომ პრეზიდენტ შეეძლო ბევრად მარტივი და უწყინარი გამოსავალი მოეძებნა. ეუთოს დამკვირვებლებს, ისე რა ვთქვათ, აი მხოლოდ პოსტსაბჭოური სივრცის რამდენიმე ქვეყანაში კიდე იწვევენ, ესე იგი, ამიტომ არ ვარსოდეს არ ყოფილა რახთოვანებული მათი როლით. ახლა თუ დამკვირვებლის დასკვნა არ გაწყობს, მე ეძახი, რომ ის არასერიოზულიაო, თავისთავად ეს შეფასება არ ტოვებს სერიოზულ შთაბეჭდილებას. ნუ სამწუხაროა, რომ საერთაშორისო დონეზე ითქვა ეს ფრაზა, მაშინ როცა შეიძლება და უფრო მარტივი გამოსავალი, რომ ეს შენიშვნები საყურადღებოა და გავიზიარებთ. ფრანგული პრესა ინტერესდება საქართველო-ირანის ურთიერთობითაც. მიხეილ სააკაშვილმა განმარტა, რომ თეირანთან მხოლოდ ეკონომიკური თანამშრომლობა აკავშირებს. შესაბამისად კრიტიკაც ამ მიმართულებით პრეზიდენტს სასაცილოდ ეჩვენება. რახან ფრანგი ჟურნალისტიც კი ამახვილებს ყურადღებას, ესე იგი დასავლეთი ამახვილებს ყურადღებას და რამა საყვარელიძე მიცის, რომ ეკონომიკური თანამშრომლობის მიღმა როგორც წესი პოლიტიკური კეთილგანწყობა დგას, რაც დასავლეთის მხრიდან იზოლაციის საფრთხის შემცველია. ექსპერტთა მეორე ნაწილი კი მიიჩნევს, რომ მრავალვექტორიანი საგარეო პოლიტიკა ქვეყნისთვის მომგებიანი იქნება. ჩვენ რატომ უნდა გქონდეს ცუდი ურთიერთობა ირანთან? იმიტომ რომ ისრაელს არ მოეწონება ესა? რა ისრაელი მზად არის თქვა ჩვენი გულისათვის იომოს რამე რო დადგეს? ეს თავისთავად იზოლაციის საფრთხეს შეიცავს დასავლეთის მხრიდან. და სიფრთხილეს გაზრდის საქართველოს მიმართ კიდევ უფრო. რამაც შეიძლება საქართველო გარიყოს უკვე იმ ტიპის ქვეყნებისკენ, როგორც თავად ირანი. ინტერვიუ ჟურნალისტმა საქართველოს პრეზიდენტთან მაშინ ჩაწერა, როცა სააკაშვილი ოფიციალური ვიზიტით საფრანგეთში იმყოფებოდა. ერთ-ერთი ბოლო კითხვა, რომელიც მას დაუსვეს, პრეზიდენტობის ვადის ამოწურვის შემდეგ მის შესაძლო პრემიერ-მინისტრობას უკავშირდებოდა. პასუხის თანახმად სააკაშვილი ამ თემაზე საუბარს ნაადრევად მიიჩნევს, თუმცა ამბობს, რომ პუტინის სცენარი საქართველოში არ განმეორდება. გახდება თუ არა სოზარ სუბარის ხედვა ახალი სამოქმედო გეგმა სამოქალაქო საზოგადოებისთვის. ყოფილი ომბუდსმენი საკუთარ კონცეფციას დღეს ცნობილ სახეებს არასამთავრობო სექტორსა და მედია ექსპერტებს აცნობდა. რამდენად მოახერხებენ ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციები ყოფილი ომბუდსმენის კონცეფციის გარშემო გაერთიანებას, ნახეთ ანა ბროლაძის რეპორტაჟი. შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, საორგანიზაციო ჯგუფი უпростоოდ, რომელიც მე უფრო დიდ ჯგუფს გაუწევს, შეკრებს და გაუწევს ორგანიზებას და კოორდინაციას, რომელიც იმუშავებს ქართული იდეის ჩამოყალიბებაზე. ქართული იდეა, ანუ თვითმყოფადობა, პროგრესი, უსაფრთხოება. სოზარ სუბარის კონცეფცია შესაძლოა იმ სამოქმედო გეგმად იქცეს, რომლის გარშემოც სამოქალაქო საზოგადოება გაერთიანდება. საკუთარი ხედვა ყოფილმა სახალხო დამცველმა, არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილს, პოლიტოლოგებსა და მედია ექსპერტებს სასტუმრო თბილისი მარიოტში გააცნო. მუდმივი ზრუნვა იმაზე, რომ ჩვენ არ დავკარგოთ თვითმყოფადობა, რომ ჩვენ ვიქცეთ არა
უსახაო ეროვნებაო რაღაცა იდენტიტეტობა დაკარგულ მასად ადამიანებისა, რომლებსაც ექნებათ ცხელი წყალი, ექნებათ რაღაცა სიკეთეები, მაგრამ არ ექნებათ არაფერი სხვა, არ ექნებათ საკუთარი იდენტობა, არამედ შევინარჩუნოთ ჩვენი სახე. აუცილებელია ყოველი ჩვენთაგანის ძალისხმევა იდეის გარშემო. ალბათ მე მარტო ყოველ შემთხვევაში მე არასდროს არ ყოფილ ვარ პირდაპირ და გამჭვირვალედ გაერთიანებული იდეის გარშემო. უფრო ხშირად ხდებოდა ადამიანების ირგვლივ გაერთიანება, ვინმე იდეის ირგვლივ. საქართველოს ადგილის განსაზღვრა მსოფლიოში. ეს არის სოზარ სუბარის კონცეფციის მიზანი, რომელიც სამ ამოსავალ პრინციპს თვითმყოფადობას, პროგრესსა და უსაფრთხოებას ემყარება. თვითმყოფადობა ქართული სახელმწიფოს უმთავრესი მიზანი უნდა იყოს ქართული ფენომენის დაცვა და მის განვითარებაზე ზრუნვა. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ გამოწვევებისა და საფრთხეების გათვალისწინებით, რომელიც საქართველოს მცირერიცხოვან მოსახლეობას უდგას 21 საუკუნეში. პროგრესი. საქართველოს სასიცოცხლო ინტერესები მოითხოვს, რომ მსოფლიოში მიმდინარე პროცესებს არ ჩამოვჩეთ. ქვეყნის სულიერი განვითარების უწყვეტობისთვის აუცილებელია მუდმივი თვალყურისდევნება, თუ რა მიმართულებით ვითარდება მსოფლიოში მეცნიერება, განათლება, კულტურა. უსაფრთხოება. მრავალგვარ ინტერესთა არეალში მოქცეული მცირერიცხოვანი ქვეყნის უსაფრთხოების უმნიშვნელოვანესი ფაქტორია ერთიანობა და შიდა პოლიტიკური სტაბილურობა. მერონული არ არის მხოლოდ ემოციების საგანი, მხოლოდ რაღაცა ირაციონალური ნებათაღების საგანი, ის უნდა გამჟღავნდეს სრულად კონკრეტულ იდეებში, რომელსაც თემის საზოგადოება დაიდებს თავის პროექტად. ვითარება უნდა შეიცვალოს და ეს არ უნდა იყოს მარტო რიტორიკული, ეს არ უნდა იყოს მარტო რაღაც განცხადებითი, ეს არ უნდა იყოს მიტინგობრივი, ეს უნდა იყოს პროფესიონალურ დასკვნებზე აგებული. ამ იდეამ შეიძლება მიგვიყვანოს ისეთი მოძრაობის ჩამოყალიბებამდე, რომელიც დაამუშავებს კონცეფციას სხვადასხვა დარგში და ეს იქნება კონცეფცია, რომელიც იქნება ამ ეროვნული იდეის ჭრილში დაწერილი უკვე. მარტივად რომ გითხრათ, მაგალითად ამ კონცეფციის თანახმად განათლების სფეროს ბიუჯეტი იქნება ძალიან ბევრით მეტი ვიდრე არის დღეს და შესაძლებელია მაგალითად თავდაცვის ბიუჯეტი იყოს გაცილებით ნაკლები ვიდრე დღეს არის. იმისთვის რომ დოკუმენტურად ასახონ მომავლის ხედვა და კონცეფციას შედეგზე ორიენტირებული გაგრძელება მოყვეს, ვაკაციანი სამუშაო ჯგუფი შეიქმნა. ვინ იქნებიან ჯგუფის წევრების შეხვედრის ორგანიზატორებმა პირველ ეტაპზე დაკონკრეტებისგან თავი შეიკავეს, თუმცა აღნიშნეს, რომ სუბარის კონცეფციის გარშემო გასაერთიანებლად ყველა პოლიტიკურ სუბიექტსა და არასამთავრობო ორგანიზაციას ეპატიჟებიან.